წინა ვიდეოში ძალიან ბევრმა მკითხეთ როგორ ვიმუშავებ დეკოლტეს, ამიტომ დღეს გადავწყვიტე რომ გაჩვენოთ. თან თქვენთვის მაქვს ძალიან კარგი სიურპრიზი. პირველ რიგში გეტყვით რა პროდუქტებს ვიყენებ. პირველი ეს არის ლირენის მბზინვარების კრემი, რომელიც არ ვიცი ალბათ აღარავინ დარჩა ვინც ამის შესახებ არ იცის. და მეორე ეს არის ვაზელინის ზეთოვანი შიმერი, რომელიც მთლად არ შრება კანზე, მაგრამ საოცარი ბზინვარება აქვს. მე პირადად არ მიყვარს, როდესაც შრობადი არის ბოდი შიმერი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ისე მაინც ვერ ბზინავს, როგორც სველი ეფექტის ბზინვარება ამიტომ აი ამ ორის კომბინაცია არის რაღაც იდეალური, მართლა იდეალური. მე მაქვს ესეთი პალიტრა, თქვენ შეგიძლიათ ხელზე გადმოიტანოთ, არ აქვს მნიშვნელობა და დაახლოებით თანაბარი რაოდენობით დავიტანო. ბევრის გადმოღებას არ გირჩევთ, იმიტომ რომ არ გჭირდებათ. აი ამ ვაზელინისას უფრო მეტი კონცენტრაციით ვუშვებ. აი დაახლოებით ამ რაოდენობით მყოფნის დეკოლტეზეც და ხელებზეც. ავიღებ ფუნჯს და ეტაპობრივად გადაურევ ერთმანეთში. ტანძევე შეგიძლიათ გადაურევთ და ეხლა უყურეთ უბრალოდ რა სასწაულია. შეხედეთ შუქს როგორ ირიკლავს. ამ ორი პროდუქტის კომბინაცია არის ჩემი აღმოჩენა. არ ვიცი, აი ამის გარდა სხვა რა მომცემს ესეთ ეფექტს, მართლა არ ვიცი. თან რაც ყველაზე მთავარია, ორივე არის საკმაოდ ბიუჯეტული და ხელმისაწვდომი. ხელის ამ ნაწილში ჩამოვიტან უბრალოდ რაც ფუნჯზე არის დარჩენილი. ჩემს მომხმარებლებს ყოველთვის ასე ვიმუშავებ დეკოლტეს. ზაფხულში ამაზე ლამაზი რა უნდა წაესვა ადამიანმა, მართლა არ ვიცი. რაც შეეხება სიურპრიზს, წინა ვიდეოში ძალიან დიდი გამოხმაურება მივიღე თქვენგან. ძალიან დიდი სითბო და სიყვარული, არ ვიცი რით დავიმსახურე, მაგრამ ძალიან მადლიერი ვარ თქვენი ამ ყველაფრის გამო. და მინდა რომ რაღაცა ცოტა ოდენით რაც შემიძლია მეც გაგახაროთ თქვენ. ამიტომ გადავწყვიტე რომ ერთი გოგონა ამოვარჩიო, რენდომულად რა თქმა უნდა, შემთხვევითობის პრინციპით და ვაჩუქო ჩემთან მაკიაჟი და ფოტოსესია. ამიტომ თუ ხართ დაინტერესებული, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და პირობა არის რომ რა თქმა უნდა დაფიქსირდეთ კომენტარში, არ აქვს მნიშვნელობა რას დაწერთ, მთავარი არის რომ ერთი კომენტარი დაწეროთ, ერთზე მეტი არ არის საჭირო და ასევე ყველა პლატფორმაზე, Facebook-ზე, TikTok-ზე და Instagram-ზე უნდა გყავდეთ გამოწერილი. მეტი არაფერი არ გილაგებთ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენი გვერდში დგომისთვის, ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს თქვენი ეს ჩართულობა და მომავალ შეხვედრამდე.